რუსეთ-უკრაინის ომმა და საქართველოში გაზრდილმა მიგრაციულმა ნაკადებმა უძრავი ქონების გაქირავებაზე გაზრდილ მოთხოვნასთან ერთად ბინების გამქირავებლებისთვის საფრთხეები და პრობლემები გაზარდა. როგორც ბაზარზე დამკვირვებლები აღნიშნავენ, ქირავნობის პირობების დარღვევის და სადავო შეთანხმებების რიცხვი გაიზარდა. თემა რომ პრობლემური იყო, ამაზე საუბარი იურისტებმა BMG-სთან რამდენიმე თვით ადრე დაიწყეს. საკითხზე ხმამაღალი საუბრის მიზეზი ისიც არის, რომ არსებული კანონმდებლობა ბინის მესაკუთრის ინტერესებს ფაქტობრივად ვერ იცავს. Იმ შემთხვევაში თუ ბინის დამქირავებელი ქირის გადახდა სხვადასხვა მიზეზით შეწყვეტს, მეპატრონეს საკუთრებაზე უფლების დაბრუნების ერთადერთი გზა სასამართლოში დავარჩება და პოტენციურად რამდენიმე წელზე გაწერილი სასამართლო განხილვების გარეშე საკუთრების დაბრუნება ლეგალური, კონტრაქტის საფუძველზე გაქირავებული ბინის მეპატრონისთვისაც მიუღწეველია. თარგმნელად განწყობილმა ადამიანებმა ისარგებლეს ამ ესე ვთქვათ უმოქმედობით, კანონის არაეფექტურობით და არაერთი თარგმნელური სქემა დაგეგმეს, ისე რომ მესაკუთრე აღარ მიუწვდებათ ხელი ფაქტობრივად თავიანთ ქონებაზე ეს გრძელდება წლები. პრობლემად მას შემდეგ იქცა, რაც 2015 წლიდან საქართველოში საპოლიციო გამოსახლების წესი გაუქმდა. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული დირექტორი ნიკა ნანუაშვილი ცვლილებების აუცილებლობაზე კიდევ ერთხელ საუბრობს და გადაწყვეტილების დროში დაჩქარებულად მიღების საჭიროებას რამდენიმე არგუმენტით ხსნის. Nevysme შემთხვევაში დღეს მიუხედავად სამართლებრივი საფუძვლისა, მესაკუთრეს უწევს სასამართლოში წასვლა. ეს არის დაკავშირებული ხარჯებთან, 2-3 წლიან დავასთან და შედეგი, პრაქტიკული შედეგი ხშირად ძალიან აპროგნოზირებადია. კი, ჩვენ ვიცით 99% საბოლოო ჯამში მესაკუთრეს სასარგებლო წდება, მაგრამ ამ 2-3 წლის განმავლობაში საკუთრების უფლება, რომელიც რეალიზაციასაც მესაკუთრე ვერ ახდენს, პრაქტიკულად ჰაერშია, რაც ბუნებრივია, არასწორია, რაც ბუნებრივია საკუთრების უფლების განხორციელებაში ძალიან მნიშვნელოვანი ხარვეზია. ეს გამოსასწორებელია და გამოსასწორებელია სასწრაფო. საპოლიციო წესის გამოსახლების აღდგენა მთავრობას უძრავი ქონების ეროვნულმა ასოციაციამ წერილობითი საჯარო მიმართვით სთხოვა. ცვლილებები რომ საჭირო, ამას პარლამენტშიც ადასტურებენ. დეპუტატი ბექალიულაშვილი აცხადებს, რომ უახლოეს პერიოდში პარტია საქართველოსთვის საპოლიციო გამოსახლების წესის აღდგენასთან დაკავშირებით საკანონმდებლო ორგანოს შესაბამის ინიციატივასაც წარუდგენს. შეიძლება განხორციელდეს დროებითი წესის სახით, შეიძლება განხორციელდეს მხოლოდ ფიზიკურ პირებს შორის დადებულ ხელშეკრულებებზე გავრცელდეს, რომ სამოქალაქო ურთიერთობებში გაჩნდეს რაღაც დამატებითი შესაძლებლობები იმისთვის, რომ არ გადახდის და გადაუხდელობის შემთხვევაში დამქირავებლის მხრიდან, ესე ვთქვათ, გამქირავებელს, ანუ პირვანდელ მესაკუთრეს ჰქონდეს დამატებითი სამართლებრივი მექანიზმები. ეს წესი გადასახედია და მათ შორის ჩვენ ამ წესის ცვლილებაზე ინიციატივებს წარვადგენთ ახალს მომავალში. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ბეჟან წაქაძე კი გვეუბნება, რომ საპოლიციო გამოსახლების წესი მხოლოდ ბინების გაქირავებას უნდა შეეხოს, ხოლო სხვა დანარჩენ მათ შორის იპოთეკით დატვირთული ქონების შემთხვევაში წესი უცვლელი უნდა დარჩეს. აქ უნდა შეეხოს მხოლოდ იმ კონტექსში, რასაც გვია ბინების გაქირავება სთან მიმართებაში. და არა სხვა, იქ არის იპოთეკები, იქ არის უამრავი რამ, რომელიც უნდა დარჩეს, რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანი იყო ეს კანონი, როდესაც მივიღეთ. ეგრეთ წოდებული საპოლიციო გამოსახლების წესი 2015 წელს ქართული ოცნების პარლამენტის გადაწყვეტილებით გაუქმდა. თუ 2015 წლამდე უძრავ ქონებაში უკანონოდ მყოფი ან შეჭრილი პირის გამოყვანა პოლიციის ძალით იყო შესაძლებელი 2016 წლიდან, პირის საცხოვრებელი ფართიდან გამოყვანა გამოსახლება მხოლოდ და მხოლოდ სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე, აღსრულების პოლიციის მიერაა შესაძლებელი. სასამართლო პროცესები კი ხშირად წლობით გრძელდება. შეიძლება თუ არა საპოლიციო გამოსახლების წესი და ექნება თუ არა კერძო სექტორის მოთხოვნაზე დროული რეაგირება როგორც მთავრობას, ისე საკანონმდებლო ორგანოს ჯერჯერობით უცნობია.